ჭაუში იყო თუ არა რაიმე გარეული. აი კონკრეტული თვითონ ნახეთ იყო თუ არა რაიმე გარეული და რა. მე არ მეკითხებით რომ რა დროს რა გამოიყენა. ჩემი თვალის ასე იყო თუ არა რაიმე გარეული და რა. საჭიროების შემთხვევაში, როდესაც დგას ამის საჭიროება, შესაძლებელია რომ წყლის ჭაუში იქნეს გარეული შესაბამისი, ესე ვთქვათ, ნივთიერებები, რომელიც დაშვებულია კანონით კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის გაზი იქნება თუ სხვა საშუალებები, რაც ასე საღებავით შეიძლება იყოს გარეული და ასე შემდეგ. როდესაც დგას ამის საჭიროება და არის ამის სამართლებრივი საფუძვლები, პოლიცია იყენებს ამ საშუალებას. გიპასუხეთ ბატონო გელა მე მგონი. იყო თუ არა აი ამ ბოლო სამ განმავლობაში წყლის ჭაუში გარეული რაიმე საჭიროების შემთხვევაში ხდებოდა მისი გამოყენება, როდესაც ამის სამართლებრივი საფუძვლები არსებობდა და კონკრეტული საფრთხიდან გამომდინარე იყო ამის გამოყენების პროპორციულობა. დიდი მადლობა. ეს განცხადება თარიღდება 2024 წლის 30 ნოემბრით და მაშინვე შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე დარახველიძე გვეუბნებოდა, რომ წყლის ჭაუში ურევენ გარკვეულ ნივთიერებებს. უნდა აღინიშნოს, რომ საერთაშორისო უფლებადამცველი ორგანიზაცია Amnesty International აღნიშნავს, რომ აკრძალული უნდა იყოს წყლის ჭაუში ნებისმიერი ნივთიერების შერევა, ვინაიდან ძალიან რთულია გაკონტროლდეს ქიმიური გამაღიზიანებლების კონცენტრაციის დონე და მისი ზემოქმედების ხასიათი ადამიანის ჯანმრთელობაზე. ამასთანავე, როდესაც ტანისამოსი იჟღინთება ქიმიური გამაღიზიანებლებით, შეუძლებელია ამ ზემოქმედებისგან გაქცევა. ამ აზრს იზიარებს ასევე გაეროს ადამიანის უფლებათა დაცვის უმაღლესი კომისრის სახელმძღვანელო, რომლის მიხედვითაც წყლის ჭაუში ქიმიკატების შერევა არარეკომენდირებული პრაქტიკაა, ვინაიდან ამან შეიძლება გამოიწვიოს დაზიანება და ასევე შეიცავს ხანგრძლივი ფიზიკური ტკივილის გამოწვევის ბევრად მაღალ რისკს. თუმცა დღეს გამოვლენილი გარემოება, რომ შესაძლოა მათ გამოეყენებინათ პირველ მსოფლიო ომში გამოყენებული ნივთიერება კამიტე, უფრო ამძიმებს აღნიშნულ მდგომარეობას, ვინაიდან ბევრად მძიმე გავლენა აქვს ადამიანის ჯანმრთელობაზე ამ ნივთიერებას, ვიდრე უბრალოდ წყლის ჭაუში მაგალითად გაზის ან წიწაკის სპრეის გარევას.